Ასი მომხრე არც ერთი წინააღმდეგი პარლამენტის დადგენილება მიღებულია საქართველოს პრეზიდენტის სამხედრო ძალების უმაღლესი მთავარსარდლის ბრძანებები დამტკიცებულია სამხედრო ძალების გამოყენების შესახებ საგანგებო სიტუაციაზე რეაგირების მიზნით. ამრიგად ჩვენს ჯარისკაცებს, შეიარაღებულ ძალების ქვედანაყოფებს აქვთ სრული ლეგიტიმური საფუძველი გააგრძელონ ის უმძიმესი და საპატიო მოვალეობა, რაც ასე დროს მათ ეკისრებათ ხოლმე. და სანამ სკოლას დახურვად გამოაცხადებდნენ, მინდა მაინც ორივე სიტყვით შევეხმიანო თავადამ პროცედურას და იმას, რაც დღეს პარლამენტში ჩატარდა, იმიტომ რომ დღეს ჟურნალისტებისგან მესმოდა კითხვები, რამდენად საჭირო და აუცილებელია ასე დროს პარლამენტის შეკრება, გადაწყვეტილების მიღება. ეს ხომ ისედაც ნათელია, რომ გაჭირვების დროს ყველამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რაც შეგვიძლია და ასე შემდეგ. მე მინდა ყველასთვის ძალიან კაფიოდ პარლამენტის ტრიბუნიდან განვაცხადოთ, რომ ნორმალურ ვითარებაშიც და საგანგებო ვითარებაშიც ქვეყანა უნდა ფუნქციონირებდეს და იმართებოდეს კონსტიტუციის შესაბამისად და ჩვენი კანონმდებლობა ითვალისწინებს საგანგებო მდგომარეობაში სწორედ გარკვეულ სამართლებრივ რეჟიმს, ფუნქციების განაწილებას და პარლამენტი, მთავარსარდალი, მთავრობა ჩვენ სწორედ ასეთ ვითარებაში ყველაზე უფრო მეტად უნდა ვიყოთ მონდომებული, მოწადინებული, რომ კონსტიტუციის ფარგლებში განხორციელდეს ყველა ჩვენი მოქმედება. განსაკუთრებით, როდესაც საქმე ეხება შეიარაღებული ძალების შენაერთების გამოყენებას, იმიტომ რომ ჩვენ საკუთარი წარსულიდან, სხვების წარსულიდანაც სახელმწიფოების ისტორია გამოცდილება გვაჩვენებს, რომ ეს არის ძალიან საფრთხილო საქმე და ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო ასეთ ვითარებებში არის ხოლმე ჩართული, ვინაიდან მოგეხსენებათ, საქმე ეხება შეიარაღებული ძალების გამოყენებას სხვადასხვა მიზნით და საჭიროებით. ასე რომ ეს ჩვენი საპატიო ფუნქციაა. მინდა ყველას გისურვოთ, რომ ამ ფუნქციის განხორციელება ჩვენ აღარ დაგვჭირდეს, მაგრამ თუ საჭირო გახდა, უნდა ვიყოთ მოწოდების სიმაღლეზე და განვიხილოთ საკითხი, მივიღოთ ქვეყნისთვის, ხალხისთვის ყველაზე უფრო სწორი გადაწყვეტილება. ვინაიდან დღეს მოგეხსენებათ საგანგებო ომის რეჟიმში ვართ, სხვა საკითხები არ გვაქვს, გადაწყვეტილება მიღებულია, ამით დღევანდელი პლენარული სხდომა დასრულებულია. დიდი მადლობა.